Ordinal să facem doar. Ordinal trebuie să facem doar. Alo, Radita. Alina Mihai. Are mi-o să arăt că eu stau. Asta o să ia. Așa de bună. Deci eu sunt de cam auzit de tot programul, s-a încabinat la unul de altul. Am vrut și am dat cu o putere. Prehti? Nu, ce smeru. O, aia e să știți, la როცა ნახეთ პირველად სარდაფი იყო სავსე ნაგვით, სავსე. ჭერა, არ ვიცოდი დამხელა, არ ჩანდა სივრცე რამდენი იყო. რომ დავიწყეთ გამოტანა ნაგვის, არც ვიცოდი ბოლომდე შეიძლებოდა დავეტეოდა თეატრი, არ დაეტეოდა, მაგრამ და გავთხოვეთ ეგეთი ხრელი, რომ ბოლო კედელი გვენახა იქ. გავედით იმ ხრონამდე, შეიძლება არც მოგვეწონა, მაგრამ უკვე გვიანი რამდენ გამოდენი ის ჰქონდა, რომ 30 მანქანა გავიდა. ხოლმე სხვა გზა არ ქონდა და დავიწყეთ. ჩემ ბატონო პატრონი არ ყავდა ეს რაღაც. რაღაც რაღაცას გვაჩუქებდა, რაღაცას რაღაცას შეულა. იპარავდით რაღაცებს. გაჯის ოსტატი იყო ჯოლა. გაჯზე მიმამაგრეს მე და ესეც არაუშავდა ამას ხარში. სადურგლო სამუშაოები იყო ჩემი მაინც. უძალი იყო ეს და ნგრევა. ნგრევა იყო, გაზოს ესე დავანგრი. ღამევ ლესავს. არავინ არ არის ეს მე და ეს ასე სიმწვისგან მათ პირში ჩავიდე ჯოხი. არ ვიყიდო და აი გაგურული ამბები მაქვს და გამწარებული და ვაწობი ამას ამ გაჩქვა და არ ჩერდება, მაგრამ მაინც ვაწობი და მივატა ნახრომ და ამოიყვანეს და დამცინეს ამაზრზენად. ახლა რა ისო კაც. დამცინეს და ასე გაჩსო ვინაკეთებსო. მე ვთქვი მე ვატა. მაგრამ ჩვენ ხელობა ეს ჩვენ გაჩქვიდან მაგას რამგან იმიტომაც ჩამოუვარდათ იმად გაჯი და შენ არა ჩამოუვარდათ იმიტომ ნესტი იყო სტრაშნი და ჩამოუვარდათ მესამე დღეს და მოვიდა შესული სახე ეს ქვეყნა როგორია ეს გაჯი სამაგრე აი მე ვთხარი ამას გასავლეთ მე რა ესე სიმწრით და რაღაცებით ყველა ესე იყო სამგროშიანი ოპერა იყო მესამე სპექტაკლი ჩვენ სარდაფის და ერთ-ერთი ისეთი დაიწყო. ნუ შემოდგომა და ამბავო. და ჩემთვის განსაკუთრებული იყო, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ პირველი როლი ვითამაშე, მარინა გავიცანი მაგ სპექტაკლზე და შედეგი ნახა. აკვანი შოუმა, ახალი ოჯახის აკვანი. აი ამის რეაქცია საკალი. ალგია! А? Сейчас, а? Сам же, а? А?